დათვიდა მელია. იყო და არა იყო რა. იყო ერთი გლეხკაცი. ერთი ფარაცხლისა და ერთი გოგონას მეტი არაფერი ხავდა. მეწველ ცხვარში თვითონ დადიოდა და ბატკანში გოგონას აგზავნიდა. ერთ დღეს გოგონამ ადრე ვერ გარიკა ბატკნები. გზაზე დაუცხა. ფარა დაემურა და ვერ იქნა ვეღარ გაშალა. იჯდა და ტიროდა. ამ დროს მელიამ გამოიარდა ჰკითხა. რა გატირებს გოგონავ? რა დაგმართნია? ბატკანი დამემურა და ვეღარ გამიშლია, უპასუხა გოგო. თუ ერთ ბატკანს მომცემ, უთხრა მელიამ, მე გაგიშლი. მოგცემ, დაითანხმა გოგონა. მელიასთვის მისაცემი ბატკანი გაიყვანეს და ხეზე მიაბეს. მელია შევარდა ბატკნებში და კუდის ქნევა დაიწყო. ბატკნები დაფრთხნენ და გაიშალნენ. ხეზე მიბული ბატკანი მელიამ წამოიყვანა. სიხარულით ფეხზე ძლივს გაიდგა. მელიას ძალიან უყვარდა თავისი ბატკანი და მუდამ პირით უზიდავდა ბალახს. გაუკეთა ერთი სახლი და იმაში ჰყავდა. საღამოს შინ რომ დაბრუნდებოდა, ეთამაშებოდა პატარა ბატკანს და ორივენი ხარობდნენ. ერთ დღეს დათვმა დაინახა, რომ მელიას ბატკანი ჰყავდა და იფიქრა, როგორმე უნდა შეუჭამოო. მელია შინ რომ დაბრუნდებოდა, ფეხს შეუყოფდა ბატკანს კარში და დაუძახებდა. ბეკო ბეკო ბე, კარი გამიღე, პირით ბალახი მომაქვს, წუწუებით რძე. ბატკანიც დაინახავდა მელიას, პატარა თაც და გაუღებდა კარს. ეს სიტყვები დათვმაც დაიხსომა. ერთხელ, როდესაც მელია სხვაგან იყო, ბატკნის სახლთან მივიდა და ბოხი ხმით დაუძახა. ბეკო ბეკო ბე, კარი გამიღე, პირით ბალახი მომაქვს, ძუძუებით რძე. ბატკანმა დაუძახა. აბა ერთი თათი შემოყავიო. თათმა შეყო თათი, მაგრამ დიდი და ბანჯგულიანი თათი ჰქონდა. იცნო ბატკანმა და უთხრა. წადი, მე ჩემი დედობილის თათს კარგად ვიცნობ. შენ ის არ ახარ, იმას პატარა თათი აქვს და შენ დიდი. დარჩა დათვი გაწბილებული. გაბრაზდა, რადაც უნდა დამიჯდეს, ეს ბატკანი მაინც უნდა ვიგდო ხელთო და წავიდა ტყეში. ავდრიანი დღე იყო. წყემსებს ცეცხლი ენთოს და ირგვლივ შემოსხდომოდნენ. დათვი გადაუხდა. დააფრთხო ეს მწყემსები. თვითონ ნაცარში ამოითხუბნა. გაიტრუსა თათი და წავიდა ისევ ბატკნის სახლისკენ. მივიდა კართან. შეყო ჭუჭურტანაში თათი და წვრილი ხმით დაუძახა. ბეკო ბეკო ბე, კარი გამიღე, პირით ბალახი მომაქვს, წუწუებით რძე. ბატკანმა გაუღო კარი. დათვი შევიდა, მაგრამ მაშინვე კი არ შეჭამა. უნდოდა მიზეზი რამ ეპოვა. გადაგორ გადმოგორდება ბატკნის წინ, დააბოყინებს და ეტყვის. ეგ რა ქენი ბეკეკო, შეუზრდელო? მე არაფერი მიქნია, უპასუხებს ბეკეკო. სულ თორე შეგჭამ. ხელსაც ვერ მახლებ, მიუგებს ბეკეკო. მელიას იმედი აქვს. გადაგორდება დათვი ისევ, დააბოყინებს და ეტყვის. არც ახლა ქენი, შეუზრდელო? არაფერიც არ მიქნია. ბეკეკო, შეგჭამ, ემუქრება დათვი. ხელსაც ვერ მახლებ, მიუგებს ბეკეკო. დათვმა დაიჭირა ბატკანი, მაგრამ მელიასი ეშინოდა და მთლად კი არ შეჭამა. ნახევარი მას შეუნახა. გამოვიდა დათვი და მელიას შეეფეთა. მელია მაშინვე მიხვდა რა ამბავით მოხდებოდა. დათვმას დაუძახა. ძმის წულო, ბატკანმა გამაჯავრა და შევჭამე. ნახევარი შენ შეგინახე. მადლობელი ვარ, მოახსენა მელია მეშმაკურად. ბატკნის ხორცს არ ავჭამ, ბიძავ. რაც დარჩა, ისიც შენ შეჭამე. მე მინდა ნასუქი დეკეულის ხორცი ვჭამოდა, შენც გაჭამო. აქ ახლოს ქორწილია. წავიდეთ. ბოსელს დავეცეთ. ყველანი მთვრალები არიან. ვერაფერს გაიგებენ და შეგრჩება. დათვს გაუხარდა. წავიდეთო. მართლაც წავიდნენ. შევიდნენ ბოსელში და წააქციეს ერთი მსუქანი დეკეული. მიაწყა დათვი და ეუბნება მელიას.
მოდი ერთი ჩვენც შემოვძახოთ მაყრული. მელიამ უთხრა: მე ხმა ჩამიწყდა, შენ ფოხი ხმა გაქვს და შენ შემოძახე. დაიღრიალა დათვმა თავისებურად. გაიგონეს დათვის ღრიალი მაყრებმა. გამოუცვიდნენ. მელიამ ფხაჭი გაადინა კარის ძირიდან და თავს უშველა. დათვი კი დარჩა მაყრების ხელში. გამოიყვანეს ჩვენი ბიძა და ნეთე დედოფლის შესაქცევად ტყავი გააძვრეს. ტყავგაძრობილმა დათვმა როგორღაც მოახერხა გაქცევა და თავს უშველა. ძალიან გაჯავრებული იყო მელიაზე. დღედაღამ ეძებდა. უნდოდა ჯავრია მოეყარა. ერთ დღეს დაინახა: მელია ჯაგის ძირში ზის, გორაზე. წავიდა მისკენ. დაინახა მელიამ და თითქოს ვერც იცნოო. პირი მოარიდა. დათვმა დაუძახა: აბა დამიცადე მანდ. მელიამ მიუგო: ხმა ჩემი ბიძისაა, მაგრამ ეს წითელ-ყვითელი ტანსაცმელი კი იმისი არ არის. გამოუდგა დათვი მელიას. მელია გაძვრებოდა ეკალში ჯარკში და კუც მიუშვერდა დათვს, რომ ისიც შეეტყუებინა. მისდევდა დათვის, მაგრამ იკაწრებოდა. სისხლის დიოდა და ყვიროდა. მელია კი გაექცეოდა და ახლა სხვა ჯაგში წამოსკვდებოდა. მერე მელიამ დაუძახა: ოღონდ მოწვალებ და მე თვითონ მოკარჩენ. როგორ მომარჩენ? კითხა დათვმა. როგორ და ხომ კინახავს, რას უშვრებიან ვეცხვარები მგლისგან დაგლეჭილ ცხვარს? წადი, სახნის საკვეთი მოიტანი. გავახურებ, დაგდაღავ და მორჩები. დათვი წავიდა, მოიპარა სახნის საკვეთი და მიუტანა მელიას. მელიამ გაახურა სახნის საკვეთი, დაუძახა მწყემსებს, შეაკვრევინა ფეხები დათვისთვის და უთხრა: უნდა დავდაღო და მოვარჩინო. დაუწყო დაღვა მელიამ. დაიწყო დათვმა ღრიალი. როდესაც კარგად აღრიალა მელიამ ბიძა, გაუხსნა ფეხები და უთხრა: ახლა მონახავ გოდორს, ჩაგიგდებ თივა ბუმბულს, ჩაგსვავ შიგ და ბეწვიც ამოგივა. მოაწნევინა მწყემსებს გოდორი. ჩასვა შიგ, გადაუწნა თავი და გააგორა. აგორა და ერთი კლდის თავზე აიტანა. იქ წიხლი ჰკრა და ძის გადაუშვა. ჭირი იქა, ხინი აქა. ქატო იქა, ფქვილი აქა.